დაპირებისამებრ, გთავაზობთ ინფორმაციას ხშირ და გავრცელებულ დაავადებებზე და მათ სიმპტომებზე. უყურეთ ვიდეო ახსნას, მიიღეთ მეტი ინფორმაცია და თუ ნახავთ, რომ თქვენს გაქვთ მსგავსი სიმპტომები, მოიწერეთ კომენტარები და დასვით კითხვები. გასტროენტერიტი არის კუჭ-ნაწლავის ტრაქტის ანთება, რომელიც აზიანებს კუჭსა და წვრილ ნაწლავს. მას ხშირად კუჭის გრიპსაც უწოდებენ, თუმცა გრიპის ვირუსთან საერთო არაფერი აქვს. გასტროენტერიტის ყველაზე გავრცელებული სიმპტომებია დიარეა, ღებინება და მუცლის ტკივილი. გასტროენტერიტის გამომწვევი მრავალი მიზეზი არსებობს, მათ შორის ვირუსები. ვირუსული გასტროენტერიტი ყველაზე ხშირია. გამომწვევ ვირუსებს მიეკუთვნება ნოროვირუსი, როტავირუსი, განსაკუთრებით ბავშვებში, ადენოვირუსი და ასტროვირუსი. ბაქტერიები. ბაქტერიული გასტროენტერიტი ნაკლებად გავრცელებულია, ვიდრე ვირუსული. გამომწვევ ბაქტერიებს მიეკუთვნება სალმონელა, კამპილობაქტერი, შიგელა, ეშერიხია კოლი, ქალი და სტაფილოკოკი. ბაქტერიული ინფექცია ხშირად დაბინძურებული საკვების მიღებით ხდება. პარაზიტები. პარაზიტული გასტროენტერიტი იშვიათია. გამომწვევ პარაზიტებს მიეკუთვნება გიარდია, კრიპტოსპორიდიუმი და ენტამება ჰისტოლიტიკა. პარაზიტული ინფექცია ხშირად დაბინძურებული წყლის ან საკვების მიღებით ხდება. ტოქსინები. ზოგიერთმა ბაქტერიამ შეიძლება გამოიმუშაოს ტოქსინები, რომლებიც იწვევენ გასტროენტერიტს. მაგალითად, სტაფილოკოკის ტოქსინები შეიძლება აღმოჩნდეს საკვებში, რომელიც ოთახის ტემპერატურაზე დიდხანს ინახებოდა. მედიკამენტები. ზოგიერთმა მედიკამენტმა შეიძლება გამოიწვიოს გასტროენტერიტის მსგავსი სიმპტომები, მაგალითად, ანტიბიოტიკებმა. სხვა მიზეზები. იშვიათ შემთხვევებში გასტროენტერიტი შეიძლება გამოიწვიოს ალერგიამ საკვებზე ან სხვა დაავადებებმა. გასტროენტერიტის სიმპტომები შეიძლება განსხვავდებოდეს გამომწვევი მიზეზის მიხედვით, მაგრამ ყველაზე გავრცელებული სიმპტომებია დიარეა, ხშირი, თხელი განავალი. ღებინება. შეიძლება იყოს ერთჯერადი ან განმეორებადი. მუცლის ტკივილი, სპაზმური ტკივილი მუცლის არეში. გულისრევა. დისკომფორტის შეგრძნება კუჭში, რომელსაც შეიძლება ახლდეს ღებინება. ცხელება. სუბუქიდან ზომიერამდე ტემპერატურის მომატება. თავის ტკივილი. ტკივილი თავის არეში. კუნთების ტკივილი. ტკივილი სხეულის კუნთებში. სისუსტე. ზოგადი სისუსტის შეგრძნება. დეჰიდრატაცია. გაუწყლოება, რომელიც შეიძლება გამოვლინდეს პირის სიმშრალით, შარდის იშვიათი გამოყოფით, თავბრუსხვევით. უმეტეს შემთხვევაში გასტროენტერიტის დიაგნოზი სიმპტომების საფუძველზე ისმება. თუ სიმპტომები მძიმეა ან რამდენიმე დღე გრძელდება, ექიმმა შეიძლება დანიშნოს დამატებითი გამოკვლევები. განავლის ანალიზი. განავლის ანალიზი გამოიყენება ბაქტერიების, პარაზიტების ან ვირუსების გამოსავლენად. სისხლის ანალიზი. სისხლის ანალიზი შეიძლება გამოყენებულ იქნას დეჰიდრატაციის სიმძიმის შესაფასებლად და სხვა დაავადებების გამოსარიცხად. ენდოსკოპია. იშვიათ შემთხვევებში ექიმმა შეიძლება ჩაატაროს ენდოსკოპია კუჭისა და ნაწლავების ლორწოვანი გარსის დასათვალიერებლად. გასტროენტერიტის მკურნალობა მიმართულია სიმპტომების შემსუბუქებისა და დეჰიდრატაციის პრევენციისკენ. სითხის მიღება. დეჰიდრატაციის თავიდან ასაცილებლად აუცილებელია დიდი რაოდენობით სითხის მიღება. რეკომენდებულია წყალი, ჩაი, ბულიონი, ელექტროლიტების შემცველი ხსნარები, მაგ-ორალიტი. დიეტა. სუბუქი დიეტა ხელს უწყობს საჭმლის მონელების ნორმალიზებას. რეკომენდებულია ბრინჯი, კრეკერი, ტოსტი, ბანანი. მოერიდეთ ცხიმიან, ცხარე და რძის პროდუქტებს. მედიკამენტები. ტკივილგამაყუჩებლები. მუცლის ტკივილის შესამსუბუქებლად შეიძლება გამოყენებულ იქნას პარაცეტამოლი ან იბუპროფენი. საწინააღმდეგო საშუალებები. ღებინების შესაჩერებლად ექიმმა შეიძლება დანიშნოს მეტოკლოპრამიდი ან ონდანსეტრონი. ანტიდიარეული საშუალებები. დიარეის შესამცირებლად შეიძლება გამოყენებულ იქნას ლოპერამიდი, მაგრამ მხოლოდ ექიმის რეკომენდაციით. პრობიოტიკები. პრობიოტიკები ხელს უწყობენ ნაწლავის ნორმალური ფლორის აღდგენას. ანტიბიოტიკები. ანტიბიოტიკები გამოიყენება მხოლოდ ბაქტერიული გასტროენტერიტის დროს, ექიმის დანიშნულებით. რჩევები გასტროენტერიტის დროს. ხშირად დაიბანეთ ხელები. ხელების დაბანა ხელს უწყობს ინფექციის გავრცელების თავიდან აცილებას. მოერიდეთ კონტაქტს ინფიცირებულ ადამიანებთან. მოერიდეთ კონტაქტს ადამიანებთან, რომლებსაც გასტროენტერიტის სიმპტომები აქვთ. საკვების უსაფრთხოება. დაიცავით საკვების შენახვისა და მომზადების წესები. მოხარშეთ წყალი. თუ წყლის ხარისხში დარწმუნებული არ ხართ, მოხარშეთ ის გამოყენებამდე. ვაქცინაცია. როტავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა რეკომენდებულია ჩვილებისთვის. სამკურნალო მედიკამენტების და საშუალებების ჩამონათვალი.
პარაცეტამოლი, ტკივილისა და ცხელების შესამცირებლად. იბუპროფენი, ტკივილისა და ანთების შესამცირებლად. მეტოკლოპრამიდი, ღებინების საწინააღმდეგო საშუალება. ონდანსეტრონი, ღებინების საწინააღმდეგო საშუალება. ლოპერამიდი, დიარეის საწინააღმდეგო საშუალება, ექიმის რეკომენდაციით. ორალიტი, ელექტროლიტების შემცველი ხსნარი დეჰიდრატაციის თავიდან ასაცილებლად. პრობიოტიკები, ნაწლავის ფლორის აღსადგენად. დასვით თქვენი კითხვები ჯანმრთელობის შესახებ კომენტარებში. ასევე მოგწერეთ კომენტარებში, რომელ დაავადების შესახებ გსურთ მოგიმზადოთ ინფორმაცია. არ დაგავიწყდეთ გამოიწერეთ ჩვენი არხი, რათა შეიტყოთ უფრო მეტი სხვადასხვა გავრცელებულ დაავადებაზე და მათი მკურნალობის შესახებ. გისურვებთ ჯანმრთელობას.